Ziyiz pela gay vida, ziyiz pela homoseksualiste di. O kal zaten de ba gay vida, homoseksualiste di de. Ari tanrıydı, seksualini ünçere sopiz, ase takciya. Bu sasumlu ile bir de var o darbi ese takciya, maga şu evet anlayın. Sayın kudum ev birada da anu aksiya sarı da anu var uyu kavya ma vakti işe tarı biz ma ukhreda. Mere albat sarı reakciya gamı anu sasumlu, o sasumlu ile bir de mene. Rav, me ase okutu. Pero არის მართებული, მაგრამ მაინც საქართველოში ეგეთ რაღაცები არ უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ ტრადიციული ქვეყანა და რაღაცაა და რა ვიცი, რომ მე ასე ვფიქრობ. და სექსუალური უმცირესობების მსგავსი აქციები საქართველოში უკვე თვარწული მეორე წელს ჩატარდა და მეორე წელს ისევე იგივე შედეგით დამთავრდა რაც პირველად. შედეგი არის სასულიერო ფირები და საერო პირები არ მევენ აქციებს. რა თქმა უნდა, მსგავსი აქციების გამართვა ნამდვილად არ მიჭრებ ხარს. როის ნამდვილად არ არის არა ტრადიციული და ჩვენს ინტერესებს ნამდვილად არ ცნობა. თუმცა არც იმას ვეთანხმები, რომ ხალხმა ასე აგრესიულობა და არბიოს ეს მიმდევრები, რომლებიც მოყვებიან ჰომოსექსუალებს. მათი უფლებების დარღვევა არის და მათი უფლებებიც უნდა გავითვალისწინოთ. თუმცა რაღაც ბალანსირება თვითონ სახელმწიფო უნდა მოახდინოს ამ ყველაფერზე. რომ მსგავსი აქციები რაღაც გარკვეულ ადგილებში უნდა გაიმართოს და არა ასე სახელმწიფო. საერთოდ რო ქართულშიც მოაფიქნათ ყოველ სიტყვილია. უბრალოდ არ უნდა დაერბიათ, იმიტომ რომ ისინი ციფრის ფუნილებები არიან და არ უნდა გავრიყოთ ისინი საზოგადოებაში. ჩემი აზრით და არ უნდა დარგეულიყო მე საერთოდ ჩემი აზრით. ჩემი აზრით მართლა დემოკრატია მოსახლეობაში არ უნდა იმართებოდეს მსგავსი აქცია ვერ ნამდვილად ისტორიულია ჩაშალის კონფერენცია. საქართველოს უნდა იყოს უმრავლესობის ასლი გამოხატული და ეს ხალხმა ნათლად გამოხატა რომ მართლმადიდებლურ სახელმწიფოში სოდომი და გომორისობები არ უნდა ხდებოდეს და არ უნდა იმეორებდეს ამას ვიღაცა ავანტყოფ ის უნდა მკურნალობდეს და უნდა გადიოდეს მკურნალობის პროცედურას ავანტყოფში და დაეშერა დაუცილებლად არ უნდა გამართულიყო.